Kamar Joy Bagoli ჩვენ ვიცხეთ ეიფორია თქვენგან მარცხნივ ჩვენგან მარჯვნივ სტადიონია სადაც დავდივართ მთელი ქალაქი ხშირად ხშირად თელავი ყველა ვყვირი ვართ ნებისმიერი მეტოქისთვის მაღალი დონე გივი ჩოხელის შექმნილი ისტორიის მქონე შევაღონეთ მოწინააღმდეგის მეკარე არ გაგვიტანია შევყარეთ თუ არ გაქვს დრო უნდა გამონახო ეს ანახაობა შენივე თვალით რომ დაინახო მე მჯერა ჩემპიონების და მოგების არა მარტო ფიზიკურობის არამედ გონების ჩვენ ვითარდ არ ვუშვებთ არც გოლს არც საგებას არ ვუშვებთ და ვუჩებთ თელავის ქუჩებს ვინც ხას უჩეს გავხადოთ ფეხბურთი მოდა მოდი თამაშზე რომ დაგეუფლო სიამაყის გრძნობა როდესაც თამაშია სტადიონზე ყველა წავაგებს და მიჩერე სადაც კაპიტანია მურველა თამაშია მეკარე და ჯანზე არის ყველა მცველი და უნდობელი იქნება ჩვენი თავდამსხმელი როდესაც თამაშია სტადიონზე ყველა წავაგებს და მიჩერე სადაც კაპიტანია მურველა თამაშია მეკარე და ჯანზე არის ყველა მცველი და უნდობელი იქნება ჩვენი თავდამსხმელი უნდა მოვიგოთ ეს თამაში ტრიბუნაზე ტაში ისევ ჩვენი გუნდი თავდასხმაში შედეგი 3-0 ჩვენი ბადერ ჩება მშრალში დღესაც ამაყები მივდივარ სახლში მიზანი გოლია ვამარცხებს გოლიას და ვჯერა რომ ჩვენი შვილები მოყვებიან ამ ისტორიას ფუტბოლ კლუბ თელავს გვერდით უდგას სახი რომ ესწრებიან ყველა მაჩს აი ის ხალხი არ აქვს მნიშვნელობა წვიმა თუ მზე ჩვენ ვართ ტრიბუნაზე მამენტ არ აუშავს ეგ პენალი თუ გამაზე სულ ერთია დალაქი ხარმუშა თუ მკერავი წელს უნდა დავიპყროთ შემდეგი მწვერვალი თუ შენთვის ფეხბურთი მეტი არის ვიდრე სპორტი მასში დავგეთ ერთად როგორც კამელოტი ასფალტს ბიჯობს ფურთი და მწვანე მინდორი ჭირდება ნაკლები ტრამვები და მეტი გოლი როდესაც თამაშია სტადიონზე ყველა წავაგებს და მიჩერე სადაც კაპიტანია მურველა თამაშია მეკარე და ჯანზე არის ყველა მცველი და უნდობელი იქნება ჩვენი თავდამსხმელი როდესაც თამაშია სტადიონზე ყველა წავაგებს და მიჩერე სადაც კაპიტანია მურველა თამაშია მეკარე და ჯანზე არის ყველა მცველი და უნდობელი იქნება ჩვენი თავდამსხმელი არასოდეს შეეგუება წაგებას ჩვენი გუნდი აგერ უკვე მე რამდენად გადის მეტოქის კარებში ფურთი არც ერთი წაგება ჩვენ გვინდა მოგება თელავის ჩოხელის სახელობის სტადიონი იხოდება მჯერა არა ერთ გამარჯვება შევცერ არ წება ოაციები ტრიბუნიდან ბიჭებო არ გაჩერდეთ აგერ მოატყუა ერთი შემდეგ მოატყუა მეორეც მოპასკაპიცებ ეს კომბინაცია გაამეორე კიდევ ძალიან მაგარია მაგარ ფორმაში არიან მოწინააღმდეგეს არ უშინდებიან მზადარიან მე მიამატებიან ისინი ჩვენ გვასახელებენ და ბოლონდიასე წარმატებით გააგრძელებენ მჯერა რომ ჩვენ ვერავინ ვერ გადაგვიზურავს იმეც უფრო მეტი ხარდაჭერა საჭირო შემატკივრეთ ერთობაშია ძია ძალა ამასობაში მურველამ კიდევ ერთი გაიტანა როდესაც თამაშია სტადიონზე ყველა წავაგებს და მიჩერე სადაც კაპიტანია მურველა თამაშია მეკარე და ჯანზე არის ყველა მცველი და უნდობელი იქნება ჩვენი თავდამსხმელი როდესაც თამაშია